Russia's President Vladimir Putin is Sochi, Abkhazia's de facto Republic is secretary of the President Alexander Ankov's shekhoda. Regards Abkhazuri media, the shekhoda of Abkhazur-Russuli ursiyertobebi da tanamshomlobis sagitqebi ganixeles. Putin ma da Ankovma aseve isaobres Kagrasa da Ochamchiris rayonshi momkhtaris stikhiis salikvidatsio samushaoebze. Abkhazetshi stikhia ivlisis bolos da agustos dasasqeshi mokhta. Shedegad dazianda satskhorebeli sakhlebi da infrastruktura. Ragahta says Hebze Motroni Shemsirabis Mizazi, Eronuli Bank is official Rimonatemabit, Shemsirabulis approach Dogana Quatabis, Posa says Hebze Motrona Eclipse, Sakartos Bank Abis Association, Gigan Martavan Rom says Hebze Motroni Shemsirabas, Ramdenim Nishnalovan Impact Origana Pirobs, Associates Director Zirita Mizazabat Economic is Redist and Babishan Elebasta, Tasakabis problem, Sasa Helps. Analysis period. Zakat to daban deba banke bi sari daqlo bi 70% inti kazdili. Ya chamur shoba pasuli olitulis sashalo matchone bals. Agar me matchni aro aga sara bunne brivita saganga shwa karapeli arari. Imtoro tu chom kadelo bash me yugetro. Tsiris pior nakhe varshi. Ekonomik sistem pe biari shonerle bubli asetse tsunda kopeliko. Microsapinaso organizatsiebis asotsiatsiis gamgeobis samjdomare Archil Baguradze kitave samtan atskhadebs ro Microsapinaso bazarze aktivoba etapobrivad izrdeba. Baguradzis tkmit ekonomikis es segmenti romolis msire da sashualo biznesis dakreditebas itfalisinebs motkhonadi qoltvis iqo da situatsia arts bolo periodis monatsemebit aris shetsvlili. Shashendeli monatsemebit igi Veronal Bankis monatsemebit sektoris da daakhlobit 50%-ia gulisqop ivnishi dasulebuli angarishis mikhelit. Ես բամ չէ, ես արի ձալիան չտամպեջ տավիզրդա, հած այուցելբատ մետ խոլեպս էկոնոմիքիս աղնիշնու սեկտորս է, էկոնոմիքուրի ակտիվովիս հարսեպլբոս է։ Շեսած լու սայրտո ճանշի էկոնոմիկա կարկողուծ իլատ շենել դա, մագրամ ծիրը դա սաշելու բիզնեսիս դա մինա խազի գաղուսով կանսակութրամիս սոպրս պեմորներպիս կուտխիտ, արի ձալիան սայնտերեսը գամուծոց խլեպա դա ակտիվ Situalisinebs, Shegavatiani, Agrocreditis Project is a Hali component in the Rogoris Argebleben, Huinisat Armoebi Shegavatiani says Hebit. Agrocreditis Project, Mehute component in the Emataromlis Parglepsis, Huinis Armoebel Company of the Hutmetuani says he torment Hutmet Procent at Kaitema, Akadans Hraprosenski Sahans Ipodaparos. Project is Hamton Lirakli Moistrapishuli, Tavisantanats Hadepsum, Seski Sarebashes, Rebarokos, Huinis Karnems, Asavok Ursnis Kadama Mushabel Nebismir Satsarmos, Visit Mit Seski Sargeblobism, Surolimets Armebir Twelish Tapsian, Huinis Eronus Agento. Da registrirne. Si ganmarta vishesxis maksimaluri raodenoba 10 millionit ganisazgroba. Proyektistvis ki sul 50 millioni lari e gamoqopili. Am etapze proyektis paglebshi uga 80-amde sazarmoa da registrirebuli. Shegavatiani agrokreditis proyektshi bankebi klav iknebien chartulebi da kompaniebis kredit unarianobas sheaphaseben. Chven saagento monatsileobas miwiqebt protsentis natsilis gadaftashi, tanadafinansebashi. Sesxebi ikneba Trotmetuian maximum, Trotmetuian period, that's a mule, as Rasakurulia Sajirovas Dad against Banki, Better Mestan of Tertobizros. Maximal Sabrosendo Ganequeti Kneba Trotmeti Procenti, da Shesavamisat, Mets Armes, Maximal Ganequetis Shemkoshi, Motes, Epsi Procentis Gadakta. Shegavatiani agrocreditis proyektis parglebshi sesxisul 4800-amde benefitsiars aks miqebuli kreditebis chamuri motsuloba ki 73 millioni lariya. Ქართული ღვინის კომპანიების ნაწილმა რუსულ ბაზარზე გასვლასთან დაკავშირებული პრობლემები მოაგვარა. კომპანია შუხმან ვაინის გენერალური დირექტორი ტევესამთან აცხადებს, რომ რუსეთის ბაზარზე ღვინის გატანასთან დაკავშირებით შექმნილი პრობლემები ხელოვნური იყო. მისი თქმით, რუსეთიდან ღვინის ფალსიფიცირების ოფიციალური დასკვნა არ მიუღიათ, თუმცა პრობლემა მოგვარებულია და თვის ბოლოს რუსულ ბაზარზე შუხმან ვაინის 30000 ბოთლი ღვინო გავა. მისი თქმით, რუსული ბაზარი ერთ-ერთი ალტერნატიული ბაზარია და სამომავლოდ მთელი პროდუქციის შესვლა იგეგმება, სადაც ევროპულთან ერთად ქვევრის ღვინოები შედის. შუხმან ვაინის გენერალური დირექტორის განცხადებით მათი სტრატეგია რუსულ ბაზარზე არ გაიყიდოს მთელი პროდუქციის 30%-ზე მეტი ღვინო, რადგან ჯერ ღვინის გაყიდვებზე დაკვირვება უნდა მოხდეს. ასკანელი ძმების პროდუქტი კი რუსულ ბაზარზე უკვე გავიდა. ასკანელი ძმების დაფუძნებლის განცხადებითაც პრობლემები მოგვარებულია, თუმცა ვრცელი კომენტარის გაკეთებას ერთ კვირაში გეგმავენ.
როგორ მიმდინარეობს ქართული ლიმონადის გაყიდვა რუსულ ბაზარზე? თემურჩყონია, რუსულ ბაზარზე კასტელ საქართველოს გაყიდვების ტემპებით უკმაყოფილოა. ბიზნესმენის განცხადებით, პროდუქციის გადანა რუსულ ბაზარზე ორ თვეზე მეტია მიმდინარეობს. უახლოეს მომავალში მოხდება ახალი სტრატეგიის შემუშავება, რომელიც რუსულ ბაზარზე კასტელის პროდუქციის პოპულარობას გაზრდის. ნატახტარისა და ზედაზენის წარმომადგენლები ტევესაბთან განმარტავენ, რომ ქართულ ლიმონადზე მზარდი მოთხოვნა. კომპანია ნატახტარის წარმომადგენლის განცხადებით, რუსეთში პროდუქციის ექსპორტი 2011 წლიდან დაიწყო და მას შემდეგ გაყიდული ლიმონადის მოცულობა იზრდება. აღსანიშნავია, რომ მოცულობა იზრდება და შარშანდელ ანალოგიურ წყალთან შედარებით დაახლოებით 70%-ით გაიზარდა გაყიდვები და ძირითადად ეს გაყიდვების ზრდა განპირობებულია როგორც უკვე არსებულ ბაზრებზე პოზიციების გამყარებით, ასევე ახალ რეგიონებში შესვლითაც. კომპანია ლაღიძის წყლების წარმომადგენელი კი ტევესამთან აცხადებს, რომ პროდუქციას რუსულ ბაზარზე პრობლემები არ შექმნია. ნანა მანეგაძის განცხადებით, ლაღიძის წყლები რუსულ ბაზარზე 2004 წლიდან არის წარმოდგენილი და ქართულ ბრენდს რუსული ემბარგოს არ შეხებია. ნანა მანეგაძე აცხადებს, რომ ლაღიძის წყლების პროდუქციაზე მზარდი მოთხოვნა. რატომ არ გასცემენ ბანკები გრძელვადიან აგროსესხას მცირე ფერმერებისთვის? შეღავათიანი აგროსესხების სახელმწიფო პროგრამის მიუხედავად ფერმერთა ნაწილი ამბობს, რომ სესხის მიღებას კვლავაც ვერ ახერხებენ. ტევესამს ამ პრობლემით თეთრი წყაროს მკვიდრმა ლია შავაშვილმა მიმართა. ფერმერი 50 კვადრატული ფერმის გაფართოებასა და პირუტყვის შესანახად 30,000 ლარს შეღავათიანი აგროსესხის სახით ითხოვდა. მან თავდაპირველად საქართველოს ბანკს მიმართა, რადგან მისი კლიენტი იყო. ბანკმა 4 თვის შემდეგ ფერმა მოინახულა და სესხის არ გასცემის მიზეზად გარკვეული კრიტერიუმების ვერ დაკმაყოფილება, მათ შორის პირუტყვის მცირე რაოდენობა და სათიბის არ ქონა დაასახელა. თითქმის იგივე პასუხით გაისტუმრა სხვა ბანკებმაც. ეს ყველაფერი რაც დაიწყეთ ჩვენი ბიზნესი, ჩვენი დანაზოგი შევიძინეთ და რაღან დაიწყო მერე საუბარი, რომ დახმარება იქნებოდა ამ გრძელვადიანი აგროსესხებით, მიმართე რა თქმა უნდა ბანკს. მაქვს მინისტრის პირველი მოადგილე შერვაშიძის წერილი, რომელიც დამპირდა დახმარებას. ასევე მიმართე ბატონ ბიძინას წერილობით. პასუხი რა თქმა უნდა ჯერ არ დაბრუნებია, არ ვიცი შეიძლება არც მისულ ადრესატამდე. მივაკითხე საქართველოს ბანკს. უარი მითხრეს, TBC ბანკშიც ვიყავი, ვიყავი VTB ბანკში, რესპუბლიკა ბანკში და ყველამ რაღაც აი ზუსტად ერთ და იგივე. ფერმერის განცხადებით მას ბანკებთან არანაირი პრობლემა არ ჰქონია. ლია შალვაშვილმა უშედეგო მცდელობის შემდგომ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია BIG-ს მიმართა, რომელმაც სესხზე მოთხოვნა 8000 ლარი დააკმაყოფილა. ფერმერს ამჟამად მაღალი პროცენტის გადახდა უწევს. ფერმერის თქმით, მსგავსი პრობლემის წინაშე კიდევ ბევრი ადამიანი დგას. ამისთვის ცნობილი ხდება, რომ ყოფილი ინფექციურის ტერიტორიაზე მომუშავე ინვესტორი ცათამბჯენის მშენებლობის გაჩერებას არაპირებს. ასათიანის ქუჩის მოსახლეობასა და ინვესტორს შორის მწვანე საფარის გაჩეხვასთან დაკავშირებით შეხვედრა გაიმართა, თუმცა შეთანხმება ამ დრომდე არ შემდგარა. პროექტის არქიტექტორი ვლადიმერ აბრამიშვილი ტევესამთან აცხადებს, რომ საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობაზე ტენდერი უკვე გამოცხადდა და სამშენებლო სამუშაოები სავარაუდოდ თვენახევარში დაიწყება. მისი განმარტებით, როგორც მშენებლობის, ასე ხეების სანიტარული ჭრის ნებართვა ინვესტორმა შესაბამისი ორგანოებისგან მიიღო. აბრამიშვილის განცხადებით, მშენებლობის ფარგლებში ახალ ნარგავებში 900,000 ლარი დაიხარჯება. მისი თქმით, კომპლექსი 2015 წლისთვის დასრულდება და ფართების გაყიდვა მხოლოდ კომპლექსის დასრულების შემდეგ მოხდება. მოსახლეობის პოზიცია არის ცალსახარო, არ უნდათ არაფრის აშენება. საერთოდ და უნდათ რომ იყოს უბრალოდ პარკი. ჰქონდა შეხვედრა საკრებულოში. პროექტი ახსენით და მისაღები არის მგონი ქალაქისთვის, რომელიც არის დამუშავებული ისრაელში და საკმაოდ მაღალი დონის არის. ეს არის ამერიკის და ისრაელის სტანდარტებით გაკეთებული პროექტი. ჰოლანდიურ დეველოპერულ კომპანიას ბიდი პროპერტის ყოფილი ინფექციურის მიმდებარე ტერიტორია 2010 წელს ეკონომიკის სამინისტროსგან გადაეცა. კომპანია ასათიანის ქუჩაზე 30 სართულიანი და 2 20-სართულიანი საცხოვრებელი კომპლექსის აშენებას გეგმავს. ტერიტორიაზე ინვესტორის მხრიდან ხეების ჩეხვის პროცესს მოსახლეობისა და არასამთავრობო ორგანიზაციების პროტესტი მოჰყვა. გაიმართა რამდენიმე აქციაც. როდის დაიწყება ახალი ობიექტების მშენებლობა იმ ტერიტორიებზე, სადაც ამჟამად დევნილები ცხოვრობენ? სასტუმრო საქართველოს 4 სართულზე დევნილთა 72 ოჯახი ცხოვრობს. სასტუმრო საქართველოს ადგილას ჰილტონის სასტუმროს მშენებლობა იგეგმება, თუმცა როდის დატოვებენ დევნილები ტერიტორიას, ცნობილი არ არის. შეპესე დეკაცეს გენერალური დირექტორის წარმომადგენელი ტევესამთან აცხადებს, რომ დევნილთა სამინისტროსთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. მისი თქმით, დევნილების ბინებით დაკმაყოფილება უნდა მოხდეს, თუმცა დევნილები ვერის გარდა სხვა უბანში გადასვლაზე უარს ამბობენ. ამასთან განმარტავს, რომ სასტუმრო ჰილტონის მშენებლობა 2015 წელს უნდა დასრულდეს. ტოლთა სამინისტრო გვეხმარება ამაში, რომ ზუსტად დავადგინოთ, თუ რამდენად ოფიციალურად რამდენი ოჯახი ცხოვრობს საქართველოში ამ ეტაპზე.
ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შევძლოთ დროულად გადავწყვიტოთ ეს საკითხი, რადგან ეს ხალ შეუშლის სასტუმრო ჰილტონის შემოყვანა საქართველოს. სასტუმრო საქართველოს მსგავსად ბაგების თუ ქალაქში დევნილთა ოჯახები ცხოვრობენ. ამ ტერიტორიაზე ბიზნეს ცენტრის მშენებლობა იგეგმებოდა, თუმცა დევნილების საცხოვრებლის გამო პროექტზე მუშაობა შეწყდა. დევნილთა განსახლების სამინისტროში სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა აცხადებენ, რომ ობიექტების მეპატრონეებთან და დევნილებთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. აუდიტორული კომპანიების აკრედიტაცია, ერთიანი მეთოდოლოგიის შემუშავება და ჩატარებული სამუშაოს ხარისხის კონტროლი. აუდიტორული კომპანიები შემოსავლების სამსახურს მიმართავენ. ქვეყნის ერთ-ერთი მსხვილი აუდიტორული კომპანია ბიდიოს ხელმძღვანელი ტევესამთან აცხადებს, რომ ალტერნატიული აუდიტის პროექტში მსგავსი სახის ცვლილებები უფრო მიმზიდველი გახდება როგორც კერძო კომპანიებისთვის, ასევე აუდიტორული ორგანიზაციებისთვისაც. ზურაბ ლალაზაშვილის თქმით, ჩამოთვლილი ცვლილებების შეტანის შემთხვევაში შემოსავლების სამსახურისთვის მისაღები გახდება ის შედეგები, რაც კერძო კომპანიების შემოწმების შედეგად დაიდება. Problema მდგომარეობს იმაში, რომ არ არის განსაზღვრული ერთიანი მეთოდოლოგია, როგორ უნდა მოხდეს შემოწმება, ანუ რამდენი კერძო აუდიტორიც არის, იმდენაირი შემოწმების წესი არსებობს, იმდენაირი მიდგომა არსებობს, რაც შემთხვევაში იწვევს გადამფრთხილებას და უკმაყოფილებას და ამავდროულად ასევე იწვევს ბაზარზე არაჯანსაღ კონკურენციას. ბიდიოს ხელმძღვანელის ცნობით, აუცილებელია შემოსავლების სამსახურში აუდიტორული კომპანიების მხარდამჭერის ჯგუფით შეიქმნას, რომელიც გარკვეული პრობლემების არსებობის შემთხვევაში კომპანიებს სწრაფ და დროულ დახმარებას აღმოუჩენს. ზურაბ ლალაზაშვილის ინფორმაციით, ამ ეტაპზე შემოსავლების სამსახურთან ალტერნატიული აუდიტის პროექტთან დაკავშირებით კონსულტაციები დროებით შეჩერებულია და ის სექტემბერში განახლდება. საკითხთან დაკავშირებით შემოსავლების სამსახურში კომენტარს არ აკეთებენ. რამდენად დაზღვეულები არიან სადაზღვევო კომპანიები ფინანსური ან სხვა სახის სანქციებისგან? დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური მომავალი კვირიდან ორგანიზაციების შემოწმებას იწყებს. ერთ-ერთი კომპანია, სადაც შემოწმება განხორციელდება, აისი ჯგუფია. ტევესამთან ორგანიზაციის გენერალური დირექტორი აცხადებს, რომ კომპანია დადებითად ხვდება მსგავსი სახის ღონისძიებებს და სად არიან მათთან მიმართებაში არსებულ ყველა კითხვას პასუხი გასცენ. ლიტრონ ძალიან კარგი იქნება, რომ განხორციელდეს. იქიდან გამომდინარე, რომ ის სხვა დაგებული თემა, რომ რაღაცა არასწორად რეგულირდება, რაღაცა შეიძლება იქ გადაცდომები არსებობს, რეალურად რა პრობლემები დგას სადაზღვევო ინდუსტრიის წინაშე, ძალიან კარგად და ობიექტურად შეიძლება შეფასდეს. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურში კი ტევესამს განუცხადეს, რომ შემოწმების ძირითადი კრიტერიუმების შეთანხმებაში მონაწილეობა სადაზღვევო ასოციაციამაც მიიღო. ორგანიზაციის ხელმძღვანელი ზლაშა ნიკოლაძის ცნობით, კომპანიების მონიტორინგის დასრულების შემდეგ დოკუმენტაცია მთავრობას გადაეგზავნება, რომელიც გადაწყვეტს, თუ როგორ დაეხმარება სახელმწიფო პროგრამებში მონაწილეობით დაზარალებულ კომპანიებს. რამდენად მასშტაბურია კომპანიების ხელმძღვანელობის მხრიდან დასაქმებულთა უფლებების დარღვევა? გაერთიანებული პროფკავშირების ინფორმაციით, ზესტაფონში მდებარე GMT ჯგუფის კუთვნილ მეტალურგიულ ქარხანაში პროფკავშირების წევრობის გამო სამსახურიდან უკვე 10-მდე ადამიანი გაათავისუფლეს. საწარმოს ხელმძღვანელობის მხრიდან ადგილი ჰქონდა თანამშრომლების ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფასაც. პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე გოჩა ალექსანდრია ტევესამთან აცხადებს, რომ კერძო ბიზნესის მხრიდან დასაქმებულთა პროფკავშირული ნიშნით დევნა მასშტაბურად მიმდინარეობს. მისი თქმით, დასაქმებულთა უფლებების დარღვევა ინტენსიურად ხდება სამრეწველო სექტორში. მისივე განმარტებით, საწარმოების თანამშრომლებს პროფკავშირებიდან გამოსვლის შესახებ იძულებით აწერინებენ განცხადებებს. ალექსანდრიას განცხადებით, ქუთაისში მდებარე მეტალურგიულ ქარხანა ჰერკულესი და პროფკავშირების წევრობის გამო 28 ადამიანი დაითხოვეს. ანალოგიური ვითარებაა რუსთავში მდებარე ჯეოსთილსა და ფოთის მეტალურგიულ ქარხანაში. კერძო სექტორის მხრიდან შრომითი უფლებების დარღვევაზე პასუხისმგებლობას პროფკავშირებში მთავრობას აკისრებენ და აცხადებენ, რომ აუცილებელია შრომის კოდექსის ახალი პუნქტების ამოქმედება. კავშირი შექმნა ნიშნავს იმას, რომ დამსაქმებელს მოთხოვა ნორმალური შრომის პირობები, ნორმალური ანაზღაურება, რაც ხშირ შემთხვევაში ნიშნავს ანაზღაურების გაზრდას, შვებულებაში ანაზღაურება შვებულებაში გაშვებას, რაც ნიშნავს ზეგანაკვეთური სამუშაოს ანაზღაურებას, კანონის ფარგლებში უნდა მოექცეს დასაქმებულის მხრიდანაც მიდგომა შრომითი უფლებების მიმართ და დამსაქმებლის მხრიდანაც და იმედი გქონდა ჩვენ, რომ ახალი შრომის კოდექსის მიღებით ბევრი რამე შეიცვლებოდა და პრაქტიკა შეიცვლებოდა. ზესტაფონის ქარხანაში მომხდარ ფაქტზე პროფკავშირმა პროკურატურაში საჩივარი უკვე შეიტანა. პროფკავშირში დასაქმებულთა შრომითი უფლებების დაცვის მიზნით გაფიცვის მოწყობას არ გამორიცხავენ. როგორ მზადდება მაკდონალდსის ჰამბურგერი საქართველოში? ცნობილი ბრიტანელი მზარეული ჯეიმი ოლივერი სწრაფი კვების მსოფლიო ბრენდს ქიმიური დანამატების გამოყენებაში ამხელს. მისი დასკვნით, ჰამბურგერის დამზადების პროცესში ხორცს ჰიდროქსიდში ავლებენ, რაც ადამიანის ჯანმრთელობაზე უარყოფითად აისახება. საქართველოში მაკდონალდსის ოფიციალურ წარმომადგენლობაში ტევესამთან აცხადებენ, რომ მსგავსი ხმები არაერთხელ გაჟღერებულა, თუმცა არც ერთი მათგანი სიმართლეს არ შეესაბამება. სწრაფი კვების ბრენდის დირექტორის განმარტებით, მსგავსი ინფორმაცია მხოლოდ კლიენტების დასაფრთხობად არის მოფიქრებული. თენგიზ კაპანაძე აცხადებს, რომ საქონლისა და ფრინველის ხორცი
ყოველგვარი ქიმიური დანამატის გარეშე მზადდება და ადამიანის შემრთელობას საფრთხე არ ემუქრება. ბრიტანეთის ბირმინგემის უნივერსიტეტის მეცნიერებმა დაადგინეს, რომ მეგობრობის დანგრევის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მიზეზი ფეისბუქზე განთავსებული სურათებია. მათ კვლევა 500 ადამიანზე ჩაატარეს და გაირკვა, რომ ვინც რეგულარულად ამატებს სოციალურ ქსელში თავის სურათებს, მას განსაკუთრებით ეძაბება ურთიერთობა მეგობრებთან. მეცნიერების თქმით, გამოქვეყნებულ სურათებს შეუძლია დაანგრიონ ურთიერთობები მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან და თანამშრომლებთანაც. მათივე თქმით, ეს ადამიანები სხვადასხვა ქვარად აღიქვამენ სურათებს, როდესაც საოჯახო სურათს აქვეყნებთ, შესაძლოა ამით თანამშრომლები გაღიზიანდნენ, რადგან ასურთ თქვენი პირადი ცხოვრების დეტალების გაგება. ინციდენტი დასრულდა კომპანია LG-ის პრომო აქცია სეულში. ადგილობრივი მედიის ცნობით, კომპანია LG-ის განცხადებას, რომ აქციაზე $850 ღირებულების ტელეფონებს უფასოდ მხოლოდ სარეკლამო ვაუჩერების სარაცხლო დაარიგებდნენ, დიდი აურზაური მოხვა. საქმე ისაა, რომ ვაუჩერები საჰაერო ბუშტებში იდო, რომლებიც კომპანიის წარმომადგენლებმა აქციის დროს გაუშვეს, თუმცა ბუშტების მოსაპოვებლად ხალხი აქციაზე პნევმატური თოფებით და ჯოხებზე დამაგრებული დანებით მივიდა. გაუშვეს თუ არა ბუშტები, ვაუჩერების მსურველებმა იარაღი გამოიყენეს. არეულობაში 20-მდე ადამიანი დაშავდა, მათგან ზოგიერთ საავადმყოფოში დაწოლა მოხდა. ეგრეთ წოდებულ ჩინურ Apple-ზე მოთხოვნა დიდია. ჩინური კომპანიის მიერ წარმოებული მობილური ტელეფონი გაყიდვაში ერთი კვირის წინ გამოვიდა და ქვეყნის მასშტაბით უკვე თითქმის ყველა სავაჭრო დაწესებულებაში მოხდა. იაპ სმარტფონებზე მოთხოვნა დიდია. როგორც უცხოური მედია წერს, ტელეფონი ამ ეტაპისთვის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და გაყიდვადია. ერთ-ერთმა კვლევამ აჩვენა, რომ მხოლოდ 90 წამში ჩინეთის მასშტაბით 100,000 იაპის სმარტფონი გაიყიდა. 4 აგვისტოს ვაჭრობაზე კორპორაცია Apple-ის ერთი აქციის ფასი $500 გაიზარდა პირველად 2013 წლის იანვრიდან. წერს Wall Street Journal-ი და აღნიშნავს, რომ ახალი iPhone-ის მოლოდინში აქციებზე ფასის ზრდა შესაძლოა გაგრძელდეს. კორპორაციამ ახალი smartphone-ი სავარაუდოდ 10 სექტემბერს უნდა წარადგინოს. ბოლო 3 სესიის განმავლობაში Apple-ის აქციები 10%-ით გაძვირდა. ახალი smartphone-ის წარდგენის წინ Apple-ის აქციებზე ფასი ტრადიციულად იზრდება. iPhone-ის პირველი 4 მოდელის წარდგენისას ზრდა 4%-ში შეადგენდა. iPhone 5-ის გამოსვლამდე კი ეს მაჩვენებელი 6%-ამდე გაიზარდა. არეულობის გამო ეგვიპტეში ტურისტული სეზონი ჩავარდა. აფრიკის ამ სახელმწიფოში მიმდინარე პროცესებს ევროპის თითქმის ყველა სახელმწიფო გამოეხმაურა. გერმანიამ, ავსტრიამ, შვეიცარიამ, ესპანეთმა და კიდევ სხვა მრავალმა ქვეყანამ საკუთარ მოქალაქეებს ეგვიპტეში წასვლისგან თავის შეკავება ურჩიეს. სამოგზაურო სააგენტოებმა კი ტურისტების მიერ უკვე დაჯავშნული სასტუმროებისა და ფრენის წინასწარ გადახდილი თანხები კლიენტებს უკან დაუბრუნეს. ბოლო მონაცემებით, ეგვიპტეში პოლიციასა და მომიტინგეებს შორის მომხდარ მასობრივ შეტაკებას 600 ადამიანი ემსხვერპლა. 4000-მდე კი დაიჭრა. პოლიციის მიერ ძალის გამოყენება და მანიფესტანტები ის დაშლა სოფლიოს მრავალმა ქვეყანამ კატეგორიულად დაგმო. ვებგვერდ ვიკილიქსის ინფორმატორ ბრედლი მენინგს 90 წლის პატიმრობა ემუქრება. სასამართლო პროცესზე, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიმართა, ვებგვერდ ვიკილიქსის ინფორმატორმა ამერიკელმა კაპრალმა ბრედლი მენინგმა ბოდიში მოიხადა და აღიარა, რომ ამერიკის ნაციონალურ უსაფრთხოებას ზიანი მიაყენა. 25 წლის მენინგი დამნაშავედ უკვე აღიარეს. მას საქმეთა ერთობლიობით 90 წლის პატიმრობა ემუქრება. ცნობილ იტალიელ კინოვარსკვლავს მონიკა ბელუჩის სერბი კინორეჟისორი ემირ კუსტურიცა ახალ ფილმში იღებს. ბელუჩი ფილმში მონაწილეობის მისაღებად ბოსნიაში ჩავიდა. მსახიობმა და რეჟისორმა ერთობლი პრესკონფერენციაზე ისაუბრეს მომავალ ფილმზე, რომელიც ომის თემაზე იქნება გადაღებული. ფილმს ორი სახელწოდება აქვს: „რძიან გზაზე“ სერბი მაყურებლისთვის, ინგლისურენოვანი აუდიტორიისთვის კი ფილმის სახელი „სიყვარული და ომი“ გამოვა. კუსტურიცას და ბელუჩის თანამშრომლობის შედეგს მაყურებელი 2014 წელს იხილავს.